დღეს დავარღვევ წესს GTA5-ში, დავატრიალოთ ვარბალი და გავიგოთ რისი დარღვევა მოგვიწევს პირველი. დაწვი ადამიანი ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ამავდროულად საკმაოდ მარტივი. ამის მხოლოდ ჭირდება ორი კომპონენტი: პირველი ადამიანი და მეორე მოლოტოვი. მოლოტოვი უკვე მაქვს, წამოვიპოვოთ ადამიანი. ოპა. ოპა. კაი, მოდი ამოტაცკლეს თუ მოუსწრებთ ბარემ. მოლოტოვი. აი. ეს რა არის? აი ეს. სამწუხაროა. რო გაქცეულიყო ისე ის ფილმი იქნებოდა, ხო იცით, ბაიკით რო დაძა ცეცხლზე, ია თავის ქალს ცეცხლზე უკიდია. მაგრამ ეს უბრალოდ დაიჭვა და მოკვდა. და ეს არის ეს როლე ჩიტს. ზა ჩიტი სად ვიპოვო წარმოდგენ. ერთი წამი გამიჩართ, მადლობა. მადლობა. ჩიტები არიან ხოლმე ჩილიაცკენ და იმისკენ, ქალაქის თავზე არ დაფრინავენ. როგორც თქვი, ჩიტები არიან აი აქ ჩილიაცკენ და აი, მოდი ბარემ, ერთი წამი. აუ, რა ნუბი ვარ. მართლა მოხდა, ნახეთ. ვერ ვიპოვე მკვდარჩიც, მაგრამ ნუ ყველამ დაინახეთ, რომ ჩვენი ჩიტი მოკვდა, როგორც ჩვენ. აა, დავატრიალოთ შემდეგი კანონ დარღვევისთვის და ეს არის იტაქსავე. როგორთან არის იტაქსავა კრიმინალი? აა, დისპეჩერი მესაუბრება ყურში უკვე, როგორც ხარ, ტაქსი ვარ და ეხლა მომცემს ლოკაცია სად არის ჩემი კლიენტი. აი, აქვე ყოფილა. წავიდეთ, ავიყვანოთ და ნახოთ სად მიდის. ბაშორის კლიენტს სურპრიზს უმზადებ, როგორც გახსოვთ. ეს ვიდეო არის ცოტა კრიმინალური და შესაბამისად რა გაყვირებს თო? შესაბამისად დღემშვიდობიანად არც ამ ადამიანს არ დასრულდება. უღრანი ტყე. ცოტა გამბლელი. ო, ოფიცერო, გამარჯობათ. არა, კეთილს მისერ ტაქსისტი ვარ. კლიენტი მიხვდა რა სუპირებს და გადავიდა მანქანიდან. მაგრამ არ ვიცი რას უშველის მანქანა გადასვლა. მოდი წამი, ცოტა გავეკიდოთ. დიბილი, ნე. ვაიმე. არც ვესვრი და ჯერ ნახეთ უყურეთ. რა საწყალე. პიჯაკი სად მომყვებოდი? შენი. 13 დოლარი, მადლობა. ფორბალი ტრიალებს და ვიღაცების უბედურებები ამოდის. აი ის ქაძარცვა, ის მოკალი. გადავღე ფოტო ვის. ოკეი, მოდით პოლიციის განყოფილებასთან წინ განახავთ ეს საქმურები, დონატებს ჭამენ და მივიდეთ აბა ერთი ფოტო გადავღოთ. ნახოთ როგორი ფოტოგენურები არიან. ეხლა არ დგას არავინტო. შიგნით შევიდეთ. ო, გამარჯობა. გავხსნათ კამერა. დაუმიზნოთ ობიექტივი. რაღაც სტრანდი ყურება. გამარჯობა. არ წავალ. ოპა. ამას OnlyFans-ზე გავყიდი. ნახვამდის. აუ, დამავიწყდა, რომ ეს არის ძალდობრივი ვიდეო და ესე მარტივად ვერ გამოძრებიან. ან პოლიციის მანქანის დალეწვით რაო? აი რაო? ვის ვაკვირებ? მოდი აქ. არ მესრულა. თუ არ მესროლე? რატო არ მესროლე? მესროლე. მესროლე. კაი, მესროლე. ეს ნახე სტიერს და სტალონი რა დღეშია. და ეს არის და ლაიქეთ ეს ვიდეო. დიახ, მეგობრებო, და ლაიქეთ ეს ვიდეო თუ შეიძლება და ასევე არ დაგვეწყოთ ჩემი ახლის გამოწერა, რაც არის ჩემთვის უდიდესი მოტივაცია. მადლობა წინასწარ. Next spin კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ წერან როგორც ნახეთ, ამოვიდა და ლაიქე ვიდეო. ხლა არის თავი მოიმკვდარუნე. ოფიცერო, მიშველე, ოფიცერო, რასაკეთე TikTok-ში შეეშვი, ოფიცერო. კვდები, ოფიცერო, მიშველე. მგონი TikTok-ს მიიღებს და ნუ რასაკეთებს? სლოტებს ხომარობს. აი ხა ხომ მაქვს აყურადებას, ნახე? მაინც კიდე ვარ. ოფიცერო, ნახე რა მაქვს? ალო. ალო. ой ჩვენი ძმა. მოდი. დებილია. თუ რობოტია ვაფშე. ჩვენი ძმა, მოდი აქ. აა, ჭიქებს ხრეს. იცეკვე. ოპა, ერთი. ზანგალა და გოგონა, გოგლი. ნელ-ნელა მცირდება დავალებები ჩვენს წრეზე და ეხლა ამოგვიდა მოიპარე თვითმფრინავი. ახლა ნახავთ მარტივ მეთოდს, როგორ უნდა შეახციოთ სამხედრო ბაზაზე ისე, რომ არავის არაფერი არ კითხოთ. უკაცრავად კარი გამიღეთ. არა, ეგრევე, ადგებით, გაიქანებით, აი ამ მიმართულებით და თქვენ ხართ
ბაზაზე. გამარჯობა ოფიცერო. რატო არის მშვიდად, არ ვიცი. იგი თქვენიანი ვარ, ტექნიკოსი ვარ და მოვიყვან ახლავე, რა, ბენზინს ჩავასხავ და გადმოვიყვან. ვაიმე. თავიცილოთ. მისია შესრულებული, ასე რომ ეს ფრამი აღარ გჭირდება. მოიპარე სუპერკარი. და არა, დაეჯახე პოლიციელს ქუჩაში მანქანით. ბოდიში პოლიციელებო, პირადული არაფერი, უბრალოდ თამაში მაიწულებს, ვიძალოთ თქვენზე. მოკლედ, პოლიციელს მანქანით დაეჯახოთ, როგორც ეს გჭირდება ორი რამ. პირველი მანქანა, რომელიც აი ეხლა ვიშოვნე. და მეორე გჭირდება პოლიციელი, რომელსაც რამდენიმე წამში ვიშოვნე. ქალბატონო, თქვენ დარიყავთ. კი, გაეკიდეთ. ბატონო პოლიციელ, გაეკიდეთ. ბოდიში, არ მინდოდა თამაშმა მაიძულა, ბოდიში. ე, ცოცხალი. ბოდიში, არ მინდოდა თამაშმა მაიძულა. ეს ცოცხალია? არა, მაგრამ მოიც კა. აი. თამაშმა მაიძულა, ბოდიში. გაძარცვე მაღაზია, ანუ ჩემი ყოველდღიურობა ის, რაც მაღაზიაში არ წავყედო, პირდაპირ შევდივარ და უძარცვა. მოვაკითხეთ ჩვენს მაღაზიას, რომელსაც აწერია, რომ არის 24 საათი ღია ჩვენთვის, რომ გავქურდოთ. მართლა ეგრე წერია, აი აქ. მოდი ავირჩიოთ უზი, რომელი უზი? აი ეს, თან წინ მაყუჩია და ხმას ვერ გაიგებენ. რატო უძდელობტო? რატო უძდელობ? ვეღარ ხარ ხო ხოცე? მიდი. მიდი შენი ჩამოთრეული. რაჩომია ნახე? ეს რა სასმელია? რომი? იყო რომი, აღარ არის რომი. რომი დაეცა. $463 შენ. ანუ მეგობრო, მაგინებს, არ მინდო დამადამის არაფერი დამეშავებინა, მაგრამ მაგინებს, მაიძულებს, რომ მასზე ვიძალადო. ამიტომ აი აქ ერთი წამი. აროჩე რა. ქუჩაში უნდა ვიძალო შენზე მაინც და მაინც. დავაცოთ გაიქცეს. არ გონია რომ გარბის და ეშველა და ამ დროს ე. ა, ჩემ ხე. და კონტროლ K და ბოლტესი. დააჭირეთ subscribe-ს და მოიწონეთ ეს ვიდეო. 2000 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი.